ეს დღეჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქრისტიანებისთვის, როგორც მართლმადიდებლებისთვის. ზიარების შემდეგ წყალამ წყალში ჩასულა ძალიან არგებს ჩვენს სულს და ასევე ხორცს. იესო ქრისტე მოინათლა ამ დღეს და უძიფას ის დღე, ამიტომ ეს დღე ჩემთვის. ყველას გილოცავთ ნათლის ღებას, სრულიად მთელ საქართველოს. დავესწროთ მრავალს. სული მოისმინდოს, აი ეს ადამიანს ცოდვები რაც ჰქონდა, ეს ყველაფერი წყალს წყალი წაიღებს და ეს ძალიან მაგარი შეგრძნება არის, რა ძალიან მაგარი შეგრძნება არის და დარწმუნებული ვარ, რომ კაცისშვილი არ გაცივდება. ნათლის ღების დღესასწაული მთელი საქართველოსთვის და მართლმადიდებლებისთვის, მართლმადიდებლებისთვის მნიშვნელოვანია. მიუმეტეს იმ ადგილზე, სადაც წმინდა ნინო შემოვიდა პირველად საქართველოში. ზოგადად ადამიანი ცოდვებისგან თუ განიბანება არამარტო ამ დღეს, ყოველთვის კარგი იქნება და საინტერესოა. მიუმეტეს ამ დღეს ალბათ უფრო მეტი მადლი აქვს და მეტი მნიშვნელობა აქვს, ალბათ ქრისტიანებისთვის, ალბათ კი არა ეგრეა, რა თქმა უნდა.